Okay, welcome everybody. Thank you all for attending, and I think we're going to get started. I want to first thank Marina and Shota, who have been so helpful in creating this event and making it all possible. We have several translators who are going to work together, and so I'm going to let them introduce themselves, and one of them can translate the greeting that I just gave to you. მან დაიწყო მოსამართლებელი რიგში, მადლობა კარგად ხალხალო მარინას და მადლობა თქვენ რომ ესწრებით ამ დღეს. ასევე ვახსენებთ თქვენს ვართ რამდენიმე თარგმნელი, რომელიც დავეხმარებით მას, თქვენი კითხვები გავთანხმდით ასევე მისი საუბარი გადაგითარგმნოთ და მოკლედ მადლობა ყველას. თავისუფლად თარგმნით. Do you want to introduce yourself? მოგესალმებით, მე გახლავართ ანდრია და მეც დამხმარე თარგმნელი ვიქნები ალბერტისთვის. Okay, so we're going to have a lot of material to cover in not very much time, and so let me first ask, how many of you have English as a primary or secondary language and can read the slides in English and understand them that way? Who speaks English? Okay, great. Okay, so what we're going to do is, in order to try to speed things up, is we're going to have Andrew and the other translators do the translation, and I'm going to trust you to be able to read it in English while the translation is being done. And if anything's not quite clear and you have a question because the English is hard for you to understand, you can stop me and I'll make a comment about that. So Andrew, if you would just explain what I said and then go ahead and translate the first slide. Okay. So იქიდან გამომდინარე ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ ბატონი ალბერტი დაიწყებს თავის მოხსენებას და პარალელურად მოხდება თარგმანი. სლაიდებს არ გადათარგმნის, უბრალოდ მის გადავთარგმნით მხოლოდ მის საუბარს. So you read the first slide already? We'll translate it, yes. Translate the first slide. ეხლა გამოიწვია. უნდა წითელი იყოს. პირველი სლაიდი უნდა დააჭირო და ისე. Yes, if you want to sit here so you can read this, or ურანტის წიგნი, საიდანური სახელი ურანტია, ნიშნავს გამარტავს თვითონ ურანტიას სიტყვის წარმოშობას. ზეცაში ცნობილია როგორც? რომელიც გამარტება როგორც ჯურის სამყარო, ასე ვთქვათ. ეს წიგნი დასრულდა 1925 წელს, მაგრამ არ გამოქვეყნებულა 1955 წლამდე ჩიკაგოში, ილინოის შტატში. ეს გახლავთ სხვა წიგნების კრებული, რომელიც ეხება ზეციურ არსებებს. და სწორედ ზეციური არსებები არის, ასე ვთქვათ, ამ წიგნების მოაზრებული როგორც ამ წიგნების ავტორი. არც ერთი ადამიანი არ აცხადებს თავს ამ წიგნის ავტორად. ის ადამიანი, რომელიც კავშირში იყო ამ ზეციურ არსებებთან, ინარჩუნებს ანონიმურობას
კაცენი იკვლევს ამ წიგნს გამოგონებს აკეთებს სხვა თემატიკაზე, იმიტომ ეს წიგნი ბევრ თემას მოიცავს. მისი ხარისხი არის შედარებით რელიგიათმცოდნეობაში და აქვს ასევე ხარისხი იურისპრუდენციაში. Okay, if there's no other questions, I know this raises a lot of questions, but if that was understood, we'll go on to the next slide. წიგნი მოიცავს 2100 გვერდს. პირველი მესამედი ეხება ღმერთს, ანგელოზებს, იმიერის ცხოვრებას. შემდეგი ნაწილი და სამყაროს აგებულებას. მეორე ნაწილი ეხება დედამიწას და დედამიწაზე არსებულ სიცოცხლის სხვადასხვა ფორმებს, ევოლუციას, სცენარებს, რელიგიებს და მესამედი ეხება იესოს ქრისტეს სწავლებას. რაც შეეხება იესო ქრისტეს ცხოვრებას და სწავლებას, როგორც ამ წიგნში ამოცემული, Let me interrupt a second. I just created this slide a few days ago because I thought it was important to give at least a basic understanding of how similar the Rancher book teachings are to teachings from the Bible. Stawmata ეს სლაიდი ცოტა ხნის წინ ჩავაბატე პრეზენტაციაში იმისათვის რომ მეჩვენებინათ თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ბიბლია ურანტის წიგნისთვის. ან ფაქტობრივად ბიბლია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო ურანტისთვის. ისე რაც შეეხება იესო ქრისტეს ცხოვრებას და სწავლებას, იესო ცხოვრობდა იესო ქრისტეში იყო თანარსებული ადამიანური და ღვთიური ბუნება, ის აღასრულებდა სასწაულებს, მათ შორის ლაზარეს აღდგინება. ჯვარცმის შემდეგ მესამე დღეს იესო ამაღლდა ზეცად და დაჯდა მარჯვენით მამისა. ხელში ჩაიდო მთელი ძალაუფლება ამ სამყაროს. ხო. ხო, იქიდან იგი ღმერთი იყო და მის ხელში არის მთელი სამყაროს ძალაუფლება. ურანტის მიხედვით იესო ქრისტეს სახელი არის მიქაელი. რომელიც მანამდე იყო და მას შემდგომაც და რომელიც ნიშნავს who is like God. რომელიც ნიშნავს ღმერთის მსგავს. Yes, okay, so one of the things I wanted to point out here is that the last name from the Hebrew, Elohim, means gods. It's like putting an S at the end of God and making it plural. And this is the word that is used in Genesis when it says, like the translation is in the singular. God created the heaven and the earth. But the Hebrew actually says the gods created the heaven and the earth, and that this is a preservation of teachings about the Trinity that existed during those times. Yeah. Bolo სიტყვა სლაიდში ელოჰიმი, როგორც ხედავთ, ებრაულად ნიშნავს ღმერთებმა პრობლემას შექმნეს. ანუ ამ სახელში არის ჩადებული მისი აზრით სწორედ ის სამების იდეა, რომ ღმერთი არის სამი, ერთ-ერთ ღმერთი არის სამი პიროვნება.
So I just want to say this next slide is to give you an understanding of why I'm doing what I'm doing. Up at the top of the slide, you see get a clue, then follow it. And that's pretty much the story of my life. I don't know where things are going, but I keep following the clues. And this section from the Urantia book is the part that is like the biggest clue that got me started on the UB the News project. So if you would translate that and then read this. ამ სლაიდში მინდა ავხსნა თუ რატომ დავიწყე საერთოდ ეს ამ საქმის კეთება. Translate, right? Can you try this? This is it. Another question about any of the words? Can I explain ეხლა ისმის revelation, God gives revelation. ჩვენ ყველამ ვიცითო რომ ისტორიული ფაქტები და რელიგიური ჭეშმარიტება აი ამ სერიის ამ იმის აი ამ გამოცხადების სერიის დგას საუკუნეების წინ დგას კი და ზოგიერთი რამე უნდა დამტკიცდეს მომავალში ხო ნუ ცოტა განვავწუთ იმიტომ რომ ზუსტი განათარგმნა ეხლა შორტიერ და ხო და აი ამ მცირე მონაკვეთში რაღაცა წლებში შეიძლება მეცნიერებაც დადგეს ამ აღმოჩენების წინაშე ანუ აქ მინიშნებები კეთდება, რამე ავიდეს კვლევა, რომ გაუადვილდეს მოსახლეობას, დედამიწის დღევანდელ მოსახლეობას, აი ამ მდგომარეობაში რაც თქვა, მე-20 საუკუნისთვის იყო ძირითადად ეს ლაბორატორი, რომ განვითარდეს იმ მიმართულებებით, რასაც ჩვენ წინასწარ ვხედავთ. და აღმოჩენები გადაიხედოს შეიძლება, იმიტომ რომ იქ აი აღმოაჩინონ თქვათ რაღაცა მეცნიერებაში ისეთი, რაც წინა აღმოჩენას შეცვლის ხო კორექტირებას მოახდენს თუმცა პატარა share the microphone with Shota, you know. ჩემი ზოგადი ასე ვთქვათ შინაარსიდან გამომდინარე ზუსტად ხა არ გავყო, მაგრამ რახანმე გავეცანი ამ ინფორმაციას აქ ლაპარაკია იმ დახმარებაზე, რაც შეიძლება ამ წიგნმა გაუწიოს მეცნიერებას და რელიგიებსაც, რომლებმაც ძალიან სხვადასხვა მიმართულებით გაიკვლიეს თავისი ტოტები, მაგრამ ძირითადი ღერძი უბრალოდ დაეხმარა, და ჯერეთად ეგ არის. We need to move on. About UB the News project. Yes, I want to make sure there's last two. და აი ეს შემდეგ წინასწარ UB the News ასეთი პროექტი აქვს, UB ნიშნავს Urantia book. სიახლეები პროექტი შექმნა იმისთვის, რომ შეადაროს აი ეს აღმოჩენები იკვლევს ამას, ახალი აღმოჩენები როგორ თანხმობაში მოდის ურანტის წიგნთან. Okay, this is just to show you the home page of my website in case you haven't seen it. I want you to understand that pretty much everything that's being said today, not everything, but most everything, is already on the website, so you can come back to this whenever you're ready, and it will help you learn about the Urantia book efficiently. I want to, for instance, point out the highlights in the middle section where the 2,100 pages are reduced down to 21 pages of highlights. ესე იგი ეს არის საწყისი ფურცელი ამ ვებ-გვერდის, რომელიც მან შექმნა და
დასაწყისშივე არის 21 გვერდში არის ჩატეული მოკლე შინაარსი, ანუ მიმოხილვა რაზეა საუბარი და ამისთვის არის შექმნილი და ბევრი კვლევები, რასაც ახლა პრეზენტაციას გააკეთებს, რა თემაზეც ისიც ამ ვებგვერდზე დევს და This is the page that is dedicated to the UB the News reports and research, and I just wanted to very quickly give you a sense of how many different topics and so many different fields of science have already been addressed or have developed with new discoveries and scientific advances. There's really more work than any of us can keep up with in terms of how new discoveries and scientific advances are catching up to the ამგვარზე გაჩვენებია რამდენი მიმართულება მეცნიერების არის გაერთიანებული საუბარი მიმდინარეობს, რამდენი შედის ჩამოთვალაგებული აქვს თემები მეცნიერებების მიხედვით. ამგვარზე, ამის ვებგვერდის გაათარგმნაც მომავალში შესაძლებელია, მაგრამ ჯერ ეს თავისი ვებგვერდია და ეს კი წიგნიც არ არის, მაგრამ Okay, so now we're really going to get into the heart of the presentation, and so I just want to give you a slide here that tells you how the presentation is going to develop and what we're going to cover. აი მოკლე ამონარიდები იქიდან თეზისებით როგორც არის აი ამ პრეზენტაციის. Do you want to go on? ესე ამ პრეზენტაციაში საუბარი იქნება კაცობრიობის 1 მილიონი წლის გენეტიკურ ისტორიაზე, ედემის ბაღის შესახებ ინფორმაციაზე, ასე ვთქვათ, დედამიწის ფილების ტექტონიკაზე და ოკეანეების ფილების წარმოქმნაზე, ადამ და ევაზე და ადამ და ევა მიკროცეფალების გენი, რომელიც უკავშირდება ადამ და ევას, გობეკლი ტეპეს, რომელიც მნიშვნელოვანი არქეოლოგიური ძეგლია და მის ინტერპრეტაციას და საბოლოოდ ურანტიის წიგნზე რა შეუძლია ურანტიის წიგნს გააკეთოს ჩვენთვის და საქართველოსთვის. Okay, so here I want to point out that Georgia sits right in the middle of how humanity has developed genetically, and this is one of the reasons I'm so interested to come here, because what we can see from the map is that people were able to go to the east, up into the Orient, into China. People were able to go to the west, up into Europe. People were able to go south, Arabia and Africa. But the Caucasus Mountains kept people from going north very easily. And so that created a barrier that really collected and preserved much of the best of human genetics and human history. საქართველოს მდებარეობს სოფლიო ცივილიზაციის ერთ-ერთი სოფლიო ცივილიზაციის აკონის შუაგულში აქტიურად და ამიტომ არის საინტერესო რეგიონი. ასევე გეოგრაფიის წყალობით მოხდა ისე, რომ ადამიანთა მიგრაციები და გადაადგილებები ხდებოდა კავკასიონის ქედამდე ძირითადად და არა მის ზემოთ. და დაუმატებ და ყველაზე კარგი გენები დარჩნენ, როგორც ჩანსო, აი ამ კავკასიამ შეინახავა და დაიტოვაო და აქედანაც მიდიოდნენ ჩრდილოეთითო, მაგრამ აი აქ თავი მოიყარაო სხვადასხვა საუკეთესო გენმაო. So the Urantia book says that the angels of God are involved with implanting life on a planet with progressive genetics. And then there's also a process where the angels of God become incarnate to further uplift
human genetics. So two different things are happening. Humanity's genetics are progressive, but the genetics that come from Adam and Eve, that's the gift that was to raise humanity's genetics to an even higher level. These genetics regress over time because they're not supposed to take over the world, they're supposed to add to the world. And so this is how the two meet. Say that. მოკლედ თეორიული გეგმა იყო ასეთი, რომ ადამიანი გააჩინა, human being, კაცობრიობა რო გააჩინა, ის უნდა განვითარებულიყო, მაგრამ მას არ შეეძლო say again this რაღაცა დონემდე ვითარდებოდა, მაგრამ ვეღარ ვითარდებოდა და ასევე ანგელოზების რეინკარნაციას ახდენდა, ინკარნაციას, ან თქვა დავარქვათ ანგელოზები, ჩამოსული, ანუ მე იქნება საუბარი ადამიანზე, რომელთაც გენი შემატეს აქ განვითარებულ ადამიანებს, რომელიც ვეღარ ვითარდებოდა გენეტიკურად, იყო რაღაც ბევრი მიზეზი, რატომ იქ მოთხრობილი არის, რომები იყო რაღაცა რეგრესი, ხშირად ხდებოდა რეგრესი. I'm going to explain a little more of this now. Let me say a little more. Okay. Yeah. So the first thing you want to notice is the Urantia book says that the mutation that got us beyond apes to the very first human beings, it was a genetic mutation that allowed for enough intelligence to actually have faith, to actually have the full human spiritual consciousness get started. And the Urantia book says this happened right here, 1 million years ago. And they are referred to as Andinites, and the skin color of the Andinites is like Eskimos, very close to what Eskimos look like, and they had dark eyes and black hair. კაცობრიობის ისტორია ურანტის მიხედვით იწყება დაახლოებით 1 მილიონი წლის წინ, როდესაც მოხდა მუტაცია, რის შედეგადაც ჩამოყალიბდა ისეთი ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც უკვე შეეძლო რწმენის ქონა, ანუ განვითარებული ტვინი ქონდა და თანამედროვე ადამიანის შესაძლებლობები ქონდათ ამ მოსახლეობას. გარეგნულად ესკიმოსებს გარეგნულად ქონდათ და გარეგნულად ესკიმოსებს მსგავსი უნდა ყოფილიყო. Okay, and so then after 500,000 years of slow progressive evolution, survival of the fittest, humanity's getting better, and then after 500,000 years there was a new mutation, and in one family we got 6 different colored races. They had 19 children in total, and those 19 children had 6 different colors. And when they would mate with the Andinites, because their genes were dominant, then the Andinites would take on the same color. ეს მუტაცია გაგრძელდა კიდევ 9 მილიონი წლის განმავლობაში და საბოლოოდ 9 მილიონი წლის წინ დაახლოებით უკვე ჩამოყალიბდა 6 სხვადასხვა რასა. ეს ოჯახში გაჩნდა? ეს 6-ვე ურანტის წიგნის მიხედვით 6 ფერი, სხვადასხვა ფერის. ხო, გაჩნდა ერთ ოჯახში. When the colored races mutated, a new dispensation of revelation and help from God came to our planet. And we got what's called a planetary prince, and he was invisible, like angels are invisible, but the planetary prince had a staff that became incarnate, and there were 100 of them. ესე იგი, შემდეგ როცა დადგა დისპენსაციის დრო, დისპენსაცია არის ზეციური მმართველობის ცვლილების პერიოდი. შეიძლება მეორე მოსვლასაც ეძახის ზოგი არასწორად. ამას ეხაც ველოდებით რაღაცას, იმიტომ ვიძახი.
ხო და მოხდა 9 მილიონი წლის წინ, სწორედ იმ დროს, როცა ეს 6 ფერადი რასა გაჩნდა, პლანეტის პრინცი გამოგზავნეს, რომ ასე, პლანეტის თავადი. თავადა ბიბლიაშიც წერია, ხო, ეს ძველი თავადი რაღაცა ეს იმასთან გააკავშირებს. ის მას ადამიანები ვერ ხედავდნენ, ანუ ისეთი აგებულების იყო, რომ ხორცი და ის არ ქონდა, მაგრამ გამოაყოლეს 100 პერსონალი, რომელიც იყო ხილული. აქ შეასხეს ხორცი და რომ ადამიანებთან კონტაქტი დაემყარებინათ და can I say about this how this tree of life? Not yet. Or not It yet. is too much Okay. information, Okay. and we'll get to it later. We'll come up to Okay, that. yes. So, the Urantia book says that Lucifer and Satan were spiritual administrators who were responsible for a number of mortal planets in our section of the universe. And like us, they have free will. Free will is the foundation for true love. We have to have free will if we're going to be able to love and choose God. And so even angels can choose rebellion. Usually they don't, but occasionally this happens. And so the Urantia book is teaching that 200,000 years ago, our planet, along with other planets, suffered the Lucifer rebellion. And when that happened, the 100 material staff of the planetary prince became mortal. They had been immortal but physical, and when they became mortal, then they started to have children. მოკლედ ლუციფერი და სატანის პიროვნებებზე დაიწყო თავიდან. ეს არის ჩვენი სისტემის, რომელშიც მრავალი დასახლებული პლანეტა შედის, მარცელები არიან. But we want to add in there that they're called the Nodites, and this relates to the land of Nod from the Bible. ხო და ესენი მართავდნენ სისტემას, ანუ მარტო ჩვენ პლანეტა და მათ, ესე იგი, აი ამ მმართველებს, ამ ანგელოზებს, ამ მაღალ მათაც გააჩნიათ თავისუფალი ნება, როგორც ჩვენ ადამიანებს. ასე რომ მათაც შეუძლიათ აი ბოროტი გზა და კეთილი გზა. არჩევანზე არის ყველაფერი, იმიტომ რომ ზეცაში ითვლება, რომ არჩევანი იძლევა ნამდვილ სიყვარულს, ანუ არჩევანის გარეშე ახლა სიყვარულს ვერ უბრძანებ, ხო? ხო და ლუციფერმა როდესაც 200,000 წლის წინ მოაწყო აჯანყება, აუჯანყდა ღმერთის იდეას, მაშინ აი ეს ჩვენ პლანეტაზეც ჩამოდიოდნენ, ამოწმებდნენ პრინციპს, მათ დაქვემდებარებაში იყო ის ჩვენი თავადი პლანეტის. ეს 100 პერსონალი გახდა, მანამდე იყვნენ უკვდავები და გახდნენ მოკვდავები და მათ შეეძლოთ შვილების გაჩენა უკვე და მაგრამ ესენიც გაიყვნენ, ახლა გაიყვნენ ზოგი მიემხრო ლუციფერის აჯანყებას, ზოგი ჩვენი თავადიც მიემხრო ლუციფერის და ზოგი არ მიემხრო, ზოგი დარჩა ქრისტეს ხო, მაგრამ მოდი და ის განსაზღვრავდა. და ვინც იყო ბოროტ ძალასთან, იმას ერქვა ნოდი, მეთაურობდა იმ ჯგუფს. ნუ რაოდენობა ეხლა ზუსტად არ მახსოვს, 9-ზე ცოტა მეტი გადავიდა ბოროტების მხარეს და ვანი ერქვა, ვინც კეთილ მხარეს დარჩა. ანუ ღმერთის ერთგული დარჩა, ღმერთის გეგმის, ვისთვისაც გამოგზავნეს, აქ იმის ერთგული დარჩა. Okay, so the Nodites migrated north here where we have the mighty men of old that's talked about in the Bible. And there were two loyal beings from that rebellion, Van and Amadon. They tended to live a little further to the west of the Nodites, and they lived there for around 150,000 years until they went
to where Adam and Eve were going to show up over here near Cyprus in Syria. აი მოსაღავსმენდი მოკლედ ნოდი გაემგზავრა ჩრდილოეთისკენ აი წერია mighty manifold ეს არის ბიბლიიდან წერილი ძველი და გაუჩნდათ მათ ორიგინალური დიდებისა ბუმბერაზი ხალხისა შურილის ბუმბერაზი ხალხზე ანუ მათ მოქმედებაზე და მათ შესაძლებლობებზე ლაპარაკი და ისინი იყვნენ ძალიან ბევრად აღმატებულები ვიდრე ჩვეულებრივი ადამიანები და ეხლა დავუმატებთ ну იმათ ჰქონდათ მაინც გენეტიკა ისეთი აგებულება ჰქონდათ რომ უფრო რეზისტენტულები იყვნენ ვირუსების და ყველაფრის წინააღმდეგ და უფრო ისინი იყვნენ და ნიჭიც ტვინიც ჰქონდათ ისე განვითარებული რომ უფრო აზროვნებდა და ხო და ვანი Right, so we just want to mention, of course, that Lake Van is in this area because Van was in this area and doing his work, and this Tas Tepler relates to Göbekli Tepe. This is the name that they use to refer to the roughly 12 archaeological sites that are similar and related to Göbekli Tepe. And remember what I said before about how these like superhuman genetics tend to drift, towards the human. That's what we're seeing there, and we're going to learn more about that with the next slides coming up in a little bit. ესე იგი ვანი ხო კეთილ ხარეს იყო და მე დავუმატებ ახლა ეს იმიტომ რომ თქვენ არიცით მოკლედ საუბრობს რომ გაიგოთ ამისთვის მოკლა გახდა ეს ნოდის ხალხი ვინც ბოროტებას და ვინც კეთილ მხარეს დარჩა ვან მაგრამ მისმა პარტნიორმა ეს პარტნიორი იყო 100 მიწიერი ადამიანიც რაღაც პლაზმა გადაუნერგეს იმათ შეუთანხმდნენ და ისინიც იყვნენ ამათი დამხმარები ამადონი იყო მიწიერი მაგრამ ისიც უკრავი გახადეს ეს ვანი და ამადონი თავის მომხრეებთან ერთად დასახლდნენ ვანის ტბასთან წავიდნენ გაიყო ეს ისე და ნოდი უფრო მესოპოტამია უფრო ქვემოთ იყო აქეთ იყო მაგრამ მე მოგვიანებით ამას აღარც დავუმატებ ამათი შთამომავლებით შეუერთდნენ ნოდის შთამომავლები მიწიერი ხალხი შეუერთდნენ იმ ვანიტებს Okay. So now we're going to start to talk about very specific ways that new discoveries and scientific advances are catching up to the Urantia book. And we're going to start basically with the Garden of Eden, but related to the Garden of Eden is a report on the development of Pangaea in plate tectonics. ახლა კი ვისაუბრებთ იმ ფაქტებზე, სამოსი ფაქტებზე, რომლებიც უკავშირდება ურანტის წიგნს, კერძოდ ედემის ტექტონიკურ ცვლილებებს, რომელიც კავშირში არის ედემის ბაღთან. Even though by 1955 the theory of Pangaea and plate tectonics was coming along pretty well, even if not totally accepted, it's important to remember at this point that the text of the Urantia book was actually finished in the mid-1930s, and we even have documentation of a printer being contracted in 1941 to begin the process of publishing the book. ეს პანგაიას თეორია გამოჩნდა 1955 წელს, ხოლო ურანტის წიგნი კი უკვე ცოტათი უფრო ადრე იყო უკვე ჩაშვებული, ხო? ესე რა თქვი? კი, საბოლოოდ გამოიშვა 55 წელს ურანტის წიგნიც, მაგრამ გამზადებული იყო 35 წლიდან. 34-ში დასრულდა შეკრება ამ ტექსტების და მე 51-ში დაიწყო კონტრაქტორის თან ურთიერთობა, რომ ეს დაიბეჭდეს. So this slide is just to help you understand where we were at 70 years ago
These pictures from the Life Pictorial Atlas of the World in 1961 are talking about how it was in 1957, 1958 that the global community got more serious about mapping the ocean bottom, bathymetric mapping. თუმცა აი 57-58 წლებამდე ვერ მოხერხდა მაგალითად ოკეანის ფსკერის დეტალური კარტირება და დეტალური ასახვა. Okay, so this is what the Urantia book says about the Garden of Eden, and all of these details are important. They need to be translated. ეს ახლა ამ სლაიდზე მოცემულია ინფორმაცია თუ რას საუბრობს ურანტის წიგნი ედენის ბაღზე. ესე ედენის ბაღი იყო როგორც აღწერილია წიგნში გრძელი, წვრილი ნახევარკუნძული, თითქმის კუნძული, რომელიც მიმართული იყო დასავლეთის მიმართულებით, აღმოსავლეთის სანაპიროებიდან მიმართული აღმოსავლეთის მიმართულებით. ამ ნახევარკუნძულზე ეს ნახევარკუნძული ერთი მხრიდან იყო შემოსაზღვრული მთებით. ედენის ბაღის არქიტექტურული აგებულება საკმარისი იქნებოდა, რომ აქ 1 მილიონ ადამიანს ეცხოვრა. ამ ნახევარკუნძულის სანაპიროები იყო აწეული ზღვიდან და ის ადგილი, რომელიც ნახევარკუნძულს აკავშირებდა დანარჩენ მიწასთან, იყო მხოლოდ 27 მილის სიგრძის. ყველაზე ვიწრო ადგილას იყო 27 მილის სიგრძის სიგანის. ამ ნახევარკუნძულზე იყო ასევე ერთი დიდი მდინარე, რომელიც მოედინებოდა ბაღიდან და ჩაედინებოდა აღმოსავლეთის მიმართულებით. კონტინენტისკენ, ანუ მესოპოტამიისკენ. ბოლო ჩვენ არა ვართ პროფესიონალი მთარგმნელები. აგრიგუზის პროფესიონალი სკოლის სინქრონული თარგმნის. დაგვეხმაროს რა. კი ბატონო, მოგწამდეს. არა, ეს მოკლედ ეს ნახევარკუნძული აი ეს მიკროფონთან გამძარდეთ არამშას. Thank you. აი ბოლო Thank you to everyone for your patience. I know this is very challenging, and I appreciate everybody's help. Maybe he sits behind you. ეს მუშაობს აჯერხოს კი უნდა დააჯეროს. რაღაც პრობლემაა. ჩვენ გვესმის შეგიძლია პროდუქტს ფოტო Yes, we'll come and share the microphone with you. That'll be good. Thank you. So you're going to do the last paragraph? Is that right? Yeah, use the microphone. ეს ნახევარკუნძული დატყორილი იქნა უფრო დაბალი დონის ნოდა
იმის გამო რომ მოხდა ძალიან ძლიერი ვულკანური აქტივობა ამ რეგიონში და რომელმაც დადგურა აგრეთვე სიცილია, სიცილიის, ისე იგი არ არის მონოპატია სიცილიის ტერიტორიალური შემაკავშირებელი ხიდი აფრიკასთან. ასე იგი ამავე დროს აღმოსავლეთი ეს ფსკერი, ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ ფსკერი ჩაიწირა, რომელმაც ქვევით აგრეთვე ჩაიტანა ედენიკის ნახევარკუნძული. Concomitant means at the same time. ესე იგი თანადროულად ამასთან ერთად მოხდა სანაპიროს ზოლის და აგრეთვე ხმელთაშუა ზღვის ზოლის გაერთიანება და ამას დასჭირდა რამდენიმე ასეული წელი რომ ეს მთლიანი ნახევარკუნძული ჩაწერილიყო. Thank you. პრინციპში მოხდა აი რაღაც ნაწილების აწევის ჩაწერა და იქ მოყვა ეს პროცესი რა ძირითადად. All right, so now let me show you. This is a recent bathymetric map from the west coast of Syria and Cyprus. And what we notice here is a long, narrow peninsula, mountains at the edge. Notice that this area is not as deep as this area. ეს არის ცოტა ხნის წინ გაკეთებული ბათიმეტრიული ოკეანის ზღვის რუკა, სადაც ჩანს რომ სირიის დაახლოებით სირიის ტერიტორიიდან გვაქვს წყალქვეშ ნახევარკუნძული, რომელსაც აქვს ცვალებადი სიმაღლე შუა მხარეს, სადაც ახლა აჩვენებს მაგალითად უფრო ღრმა ქვემოთ არის დაწეული ვიდრე ნახევარკუნძულის ბოლო. This area is roughly the same size as Cyprus, and Cyprus has had around 1 million people inhabiting it. Currently. ეს ტერიტორია, ჩაძირული ტერიტორია დაახლოებით იხება რაღაც კვიპროსი, დღევანდელი, რომელსაც დღეს ჰყავს 1 მილიონი მოსახლე. Here we notice this arrow represents 27 miles. You recall that the Urantia book was specific about the length of the connection of the peninsula to the mainland being 27 miles. And we can see here that the coastline underwater is rough, more jagged, not as smooth as further to the south. აქ ასევე ბათიმეტრიულ რუკებზე ვხედავთ ის ადგილი, სადაც ნახევარკუნძული უკავშირდება სირიას, დაახლოებით 27 მილის სიგანის არის ზუსტად დაახლოებით ის მანძილია, რაც ურანტიის წიგნში აღწერილია. შეერთების ადგილი არის უფრო უხეში, კლდოვანი და შემდეგ უკვე უფრო აკეთო მოვდივართ უფრო ივაკებს და სწორდება. Over here, these are the tectonic plates, and what scientists have discovered is that this is an incredibly active area because it has 3 major plates coming together. And I also want you to notice that this area here is this deep section here, and so we can see that the peninsula is not really geologically connected to Cyprus. ეს ადგილი ზოგადად გეოლოგიურად რთული მონაკვეთია, იმიტომ რომ 3 ფილის ერთმანეთთან შეჯახების ადგილია ფილაკანი ხო. მაგალითად ნახევარკუნძულის სადაც კვიპროს შორის არის ადგილი, რომელიც კიდევ უფრო ჩავარდილია და ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი ეს ჩაძირული ნახევარკუნძული არ იყო დაკავშირებული კვიპროსთან.
ანუ იყო ცალკე მდგომი. Okay, thank you. So that completes the quick overview of the Garden of Eden report to give you a sense of how new discoveries have been catching up to what the Urantia book describes. And now we're going to move on to the Adam and Eve report. ეს იყო მოკლე მოხილვა იმისა თუ რა კავშირი არის მეცნიერულ სამეცნიერო ფაქტებსა და ურანტიის წიგნში აღწერილ პრობლემებს შორის. ახლა გავაგრძელებთ ადამიანისა და ევას შესახებ ისტორიაზე. And of course, to remind you, on the website, there's a lot more information about this report. We're doing a summary. ხო, აქ ხა მოკლედ მოგიხევით ვებსაიტზე უფრო ცვლად არის მომცემული ისტორიები. The Adam and Eve report relates to a genetics study by a man named Bruce Lawn that was done in the early 2000s. Adam და ევას შესახებ კვლევა უკავშირდება ერთ მეცნიერს, რომელმაც 2000-იან წლებში ჩაატარა გენეტიკური კვლევა. Bruce Lawn is a very celebrated geneticist. He immigrated to the United States from China in the hope of enjoying more academic freedom. ეს ადამიანი იყო ბრუს ლოუნი, რომელიც მიგრირებული არის ჩინეთიდან ამერიკაში და უკვე თავისუფლად შეეძლო კვლევების წარმოება. The microcephalin gene is responsible for brain growth. When things go badly with that gene, microcephalitis is when the brain doesn't grow, and it's a terrible problem. აქ უნდა აღნიშნოთ მიკროცეფალიდის გენი, ესეთი გენი არის ადამიანში, რომელიც რომლის საშუალებითაც ტვინის ზრდა ხდება. He was especially interested in this gene because of its peculiar nature, its strange nature. The microcephalin gene looks like there was extra material added into it that some people have and some people don't. ეს მეცნიერი დაინტერესდა მაკროცეფალიდის გენით, იმიტომ რომ განსაკუთრებული გენი არის, რომელიც ზოგ ადამიანს აქვს და ზოგ ადამიანს არ აქვს. ანუ ისე გამოიყურება თითქოს საქმე გვაქვს რაღაცა ხელოვნურად დამატებულ გენთან. So this part of the microcephalin gene that he was studying is the MCPH1, and we, of course, understand from the Urantia book that Adam and Eve's genes enhance brain function. ურანტის წიგნის მიხედვით ადამი და ევას გენები იყო გენის საშუალებით ტვინს შეეძლო უფრო ძლიერი ფუნქციონირება და სწორედ ამიტომ არის საინტერესო აი მიკროცეფალინის გენთან ამ ისტორიის კავშირი. Geneticists are getting incredibly clever, very sophisticated about doing regression analysis so that they can understand when something developed in our genetic history. And Bruce Lawn concluded that this extra piece on the microcephalin gene showed up about 37,000 years ago, and the Urantia book says Adam and Eve arrived 37,940 years ago. Bruce Lawn-მა მეცნიერმა დაადგინა, რომ ეს მიკროცეფალინის გენი გაჩნდა დაახლოებით 37000 წლის წინ და ეს საინტერესოა, იმიტომ რომ ურანტის წიგნის მიხედვით სწორედ დაახლოებით 37000 წლის წინ, 37940 წლის წინ გამოჩნდა ადამი და ევა. ანუ საინტერესო კავშირი იკვეთება მეცნიერულ კვლევასა და წიგნის შორის. Bruce Lawn documented how this gene exhibited or had the characteristic of what they call positive selection, meaning that it entered the gene pool very quickly. And the Urantia book talks about how
Adam and Eve's genes were part of a divine plan to uplift the human race, and so that, of course, is consistent that this gene would spread quickly because that's what they were there to do. ასევე დადგინდა, რომ ამ გენს აქვს სწრაფად გამრავლების უნარი და შესაბამისად ესეც კავშირში არის ადამ და ევას შესახებ ინფორმაციასთან, რომელიც ურანტის წიგნშია მოცემული, რომ ეს იყო ადამი და ევა იყვნენ, ასე ვთქვათ, გენეტიკურად აღმატებული არსებები, რომლებიც დედამიწაზე გამოიგზავნენ ადამიანთა რასის, ასე ვთქვათ, გენეტიკის გასაუმჯობესებლად. So Bruce Long concluded that this seemed to come from a single source, and of course the Urantia book is saying it came from a pair of beings, Adam and Eve, and of course we see that he concluded it was introduced in Mesopotamia, and we've already talked about where the Garden of Eden was, and let's get up. ასევე ბრიუს ლონმა დაადგინა, რომ ეს გენი გაჩნდა ერთ ან ორი ინდივიდში და ეს მოხდა მესოპოტამიაში. ამის გამოვლინდა მესოპოტამიაში. ეს ინფორმაციაც, ასე ვთქვათ, იმეორებს ურანტიის წიგნში, რაც ურანტიის წიგნში წერია, რომ ეს მოხდა ადამ და ევას გამოგზავნა, მოხდა სირიაში, ტიგროსსა და ეუფრატის შორის ტერიტორიაზე. I'm going to do this one first, and then we'll come back to that one. He studied the genes around the microcephalin gene and determined that they regressed back to 1 million years ago, almost 990,000 years ago. And the Urantia book is saying that the first human beings showed up 993,500 years ago. Regression analysis is when they try to figure out when the origin of the genetic change occurred. So they're regressing to find out when it starts saying როდესაც ამ გენეტიკოსებმა დაიწყეს კვლევა სადამდე ჩადის ჩვენი კაცობრიობის გენის სახეობის ესე ვთქვათ ნაერთფეროვნება სადღაც აი ზუსტად აი 90,000 წლის წინანდელი მომენტამდე ჩადიან, რომ იმის იქით უკვე ძალიან პრიმიტიული სახეობები ჩდება და აი იქიდან იწყება, რომ აი უკვე ადამიანური კი არა, აი მამ დედაკაცი და მამაკაცი ვეძახით ქართულად, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს ვეძახით ადამის მუდმის მერე უფრო და ის რაც თავიდან ჩამოყალიბდა მამრი და დედრი, კაცი ეს არის აი ზუსტად გენეტიკოსების კვლევით რეგრესული რომ გამოიკვლიეს, ჩავიდნენ თარიღთან ზუსტად რასაც ურანტია იძახეს, რომ მაგ პერიოდიდან ადამიანის ისტორია იწყება. ანუ კაცი. Okay, so არა, Homo sapiens-ის არა, ეს ლაპარაკი არის, რომ პრიმატებისგან, ანუ პირველი ფეხბურთის გარემოსგან გამოიყო მოაზროვნე ადამიანი და გაყოფა როგორც ესეთი ეს არის ეს კითხვები ჯობია მერე, მაგრამ მაგაზე მოკლედ გეტყვი, რომ ბიბლიაში წერია შექმნა კაცად, დედაკაცად და მამაკაცად. ასე წერია პირველ თავშიდან. okay. შემდეგ წერია ნეკნიდა We need to რაღაცა. keep moving because there's a lot of material. Importantly, as part of his analysis, he looked at different populations that were, of a certain type, right? He's looking all over the world for groups that are homogeneous, right? And so in doing this, he was able to see that this extra piece on the microcephalin gene did not show up in sub-Saharan Africa. ასევე გამოიკვლია მთელი მსოფლიოს არსებული მოსახლეობის უბრალოდ ადამიანის ნაშთები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან
და აქედან დაადგინა რომ ეს ამ გენის მატარებლები ნაკლებად ცხოვრობდნენ სუბსაჰარულ აფრიკაში. This type of science is not politically correct. Do you want to translate that? You know what I'm saying, right? I know exactly what you were saying. Please. ხო, ასეთი სახის კვლევასადია არაპოლიტკორექტულია, ჩვენ ალბათ ყველა ვიცით რა არის პოლიტკორექტულობა, რომ რაღაცებზე საუბარი არ შეიძლება და უფერტულია და ასე. Okay. So Bruce Long got in a lot of trouble for this and had to stop his research on the microcephalin gene. He was going to apply for patents because of the unique techniques that he developed, and he didn't apply for the patents. He just dropped it all because he got in so much trouble, and he couldn't hardly believe it because he had come to the United States from China to enjoy more academic freedom. And I want to tell you, I've met this man personally about 15 years ago when I first started this project. I had a nice meeting with him for about 45 minutes, and yeah. ეს ირონია სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს ადამიანი ამერიკაში ჩავიდა ჩინეთიდან და ახლა მეგონა რომ უფრო კვლევის დიდი თავისუფლება ექნებოდა და შეეჩერა ფაქტიურად ტოტალიტარულ რეჟიმს და ესე იგი მას უნდოდა პატენტების მიღება, მაგრამ ისეთ შარში იყო გახურული და ისეთ შავით დააყარეს ამ საწყალკაცს, რომ პატენტის თავი წყალი აღარ ჰქონდა. So, in order to get himself out of trouble, he and some of the other people who were working with him on this study published some reports that really were not good science, and they were saying that this has nothing to do with intelligence. Whatever this extra piece on the microcephalin gene does, it doesn't make you smarter. და მომდეში მას გარშემო შეიკრიბნენ კიდევ სხვა მკვლევარები, რომელმაც გადაწყვიტეს, რომ ცოტა ისე იგი ეშმაკობებას მიმართეს, რომ არა, მაინც მეცნიერული შრომა არ გამოვიდეთ იმით, რომ თქვეს, რომ ესეთი They said that this type of microcephalin gene is one. They said that it doesn't make you smarter. Whatever it does, it's not. ესე იგი, რომ თითქოს ამიერეს, რომ ეს microcephalinis გენი თქვენ არ გახდით უფრო ჭკვიანს და მოკლედ შეეცადეთ უკან დაერქიოთ პოლიტიკური კორექტულობის წინაშე. Then, in 2019, the Chinese took MCPH1, that extra piece of genetic material, and they put it into rhesus monkeys, and the monkeys got smarter. მაიმუნებს გადაუნერგეს ეს გენი და მართლაც მაიმუნები უფრო ჭკვიანები გახდნენ ამის შემდეგ. That's the Adam and Eve report. But there's other genes that trace a similar path, and also cultural development traces the same path as this gene. აგრეთვე ეს კულტურული განვითარებაც მისდევს ამ გენეტიკის ასეთ ტრენდს. This slide shows you how he was able to sample different population groups, and you want to notice that in North America we don't see anything because it's such a mixed racial group. He couldn't, do the study, but you do want to notice that it shows up powerfully in South America and Central America. And the Urantia book says that 132 of Adam and Eve's descendants made it to South America, and they were responsible for the leadership of the Incas. ბრუს უნდა და ჩაეტარებინა კვლევა ჩრდილო ამერიკაში, მაგრამ ჩრდილო ამერიკა რახან ისეთი დომხალია ეთნოგრაფიული თვალსაზრისით,
ჩაატარა უფრო კვლევა ცენტრალურ და სამხრეთ ამერიკაში, სადაც უფრო ნაკლებად არის ეთნოსი აღრეული. And I missed the last part. You said that when and each yeah, 132 of their descendants made it to ხო, South ესე იგი 132 ადამიანის ნაების შთამომავალი, ესე იგი აღმოჩნდნენ ამ სამხრეთ ამერიკაში. და ანდებს ის და იკების მართველები იყვნენ. მართველები So this slide now is directly from the Urantia book, and it's important to read it because you'll see why it's important to read it. ადამიანის და ევის მემკვიდრეობა იგი შეაქვს თავისი წვლილი ბიოლოგიური სტატუსის უფრო განვითარებაში. ასევე ამაღლებს ინტელექტუალურ პოტენციალს და სულიერ ახმადობას, ხო? ესე იგი ადამი და ევა იყვნენ დამაარსებლები ისფერი რასის დამაარსებლები იყვნენ და ეს იყო ადამიანთან მოდმის მეცხრე რასა, რომელიც აღწერილია ურანტიის წიგნში. ადამიანის და მის მოდმას ჰქონდა ცისფერი ლურჯი თვალები და ეს ისფერი ხალხი, ის მახასიათებლები იყო ისე იგი ღია ფერის კანი და ღია ფერის თმა, უფრო ისე იგი ყვითელი და ყავისფერი. ისინი ახლობით 8 ფუტის სიმაღლის იყვნენ, ამ ჩვენ ენაზე უფრო 2 მეტრი და 40 სანტიმეტრი დაახლოებით. ევას არ ჰქონია ბავშვის შობადობასთან დაკავშირებული ტკივილები და ასევე არც ასეთი ტკივილები არ ჰქონდა ადრეულ რასებს. ხოლო ჩერეული რასებს ჰქონდათ გაუჩნდათ ნოდიდებთან შერეული რასები. ისე ნოდიდებთან შერეული რასებთან გაუჩნდათ ეს ტკივილები იმის შემდეგ გაჩნდა მოკლედ ხორტის ბავშვის გაჩენასთან დაკავშირებული ტკივილები გაუჩნდათ მაშინ. So may I one sentence. რა საინტერესო არის კაენი მიდის ნოდის ქვეყანაში და კაენისგან უკვე ტკივილი თავს უჩნდება. ანუ ეს უბრალოდ ბიბლიაში მოკლე არის, მაგრამ ის ცალკე თემა არის. და კიდევ წერია წიგნში რომ ეხლა შემორჩენილი ხელუხლებელი ისენი როა რაღაც ტომები. მათ მშობიარობა არის ბევრად უფრო იოლი ვიდრე განვითარებული აი ამ ცივილიზებული ხალხის, იმიტომ რომ აქ ბევრი ის არის და აი რაღაც განყენებული ტომები რო თქვა შეიძლება აფრიკაში ან შეიძლება იგივე ის ესკიმოსებში უფრო ადვილად საჭიროა ბავშვი. როგორც ცხოველებში არ ხდება ეს. Okay, are we ready to try another slide? This needs translated. As I don't have my glasses, Okay. ესე იგი ღვთიურმა ადმინისტრაციამ მოუწოდა ადამიანს რომ არ დაეწყოთ რასობრივი განვითარება
ჩემი ხელით თან. და თავიანთ რასაც შეეძლება მიიღებდა 9 მილიონი გვერდა, მაგრამ კორექტირებას საჭიროებს და მე ვთარგმნით ჩემი ინიციატივით და პროფესიონალს. როცა ადამიანს მაგრამ თუ გამოჩნდა რაღაცა უკვე შეიძლება თანხის მოძიებაზე საუბარი, ვინც კორექტირებას გააკეთა. მაშინ იწყება ახალი და უფრო ამაღლებული ევოლუციური პროგრესული ერა, ან ეპოქა. თუ ჩვენ მივსწრებთ ამ ესე იგი განვითარების და ესე იგი იმის რევოლუციური თვისებების განვითარების ხაზს მაშინ ვხედავთ რომ ცივილიზაციაში დიდი ნაბიჯებია განვითარების და რასობრივი განვითარების აგრეთვე. ზია აგინდა რა თუ არ მოგწონს. You have a question I can help you with for the translation? მიუხედავად იმისა, რომ ვერ მოხერხდა ადამი და ევას მისი სრულყოფილად შესრულება, რადგან მითითებულია, რომ 9 მილიონი მემკვიდრე უნდა ყოლოდათ და მის 9 მილიონი უნდა შერეოდა დანარჩენ რასებს. მისია დასრულდა 50 შვილზე. მაშინ დაკარგა ევამ უკვლავები. I'm sorry, I did not understand how difficult it would be for people who have English as a second or third language to translate some of this. So let me just summarize it and we'll make sure that it's clear. The first quote is just simply saying that Adam and Eve were supposed to have 500,000 descendants before the descendants went out to uplift the human race. პირველი უბრალოდ ამბობს იმას, რომ ადამიანს და ევას უნდა ქონოდათ 9 მილიონიანი სამომავლობა. And then the second paragraph is simply saying that even though they didn't follow the plan as they were supposed to, even still their genetics have done a lot to uplift the human race. და მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველ გეგმას არ მისდიეს, თუ არ მისდიეს, მაინც მოხდა ესე აცობრიების განვითარება. On the previous slide, it talked about how the pain of childbirth is only related to those circumstances where people did not follow God's plan. So the Nodites had children when they weren't supposed to have children at all, and then Adam and Eve didn't follow the plan. We're going to get into the details of that in a moment. But the point being that it's important to understand that pain in childbirth is not part of the divine plan. That's from people not following the divine plan. წინა სლაიდის მოყეშინაც იყო ის, რომ თუ ადამიანი მეცნიერებას არ მისდევს, მაშინ სწორედ თავად საქმეება შორბადობასთან დაკავშირებული ტკივილი. Okay, in this next slide, the first paragraph talks about how Adam and Eve introduced an alphabet. It wasn't the first one because the first alphabet went back to the planetary prince and his staff 500,000 years earlier, but because there were problems with the Lucifer rebellion, we were losing that alphabet. მაგრამ ჩვენ მანამდე უკვე თქვით, რომ აი ეს სამყაროს რომ მოევინა თავად იმას უნდა დაეწყო ეს სამბანი, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა. But Adam and Eve's civilization brought advances in writing, metalwork, mining, and making pottery and weaving. ადამიანის და ევის მერე უკვე დაიწყო განვითარება თიხასთან დაკავშირებული სამუშაოები, ქოთნები, ასევე ქსოვა,
So weaving, pottery, and what else? Weaving, pottery, metal. და ლითონზე მუშაობა. Mining. Then it talks about how their children lived for a long time, but with each new generation, it went closer and closer to the human lifespan. So in the beginning, when they had children, they lived for how long? Even maybe 150 years or something, right? And then, როცა დასაწყისში ადამიანს და ევას შეეძინათ ბავშვები, მათ სანსულობა ძალიან დიდი იყო, შეიძლება 150 წლამდე და მერე რაც უფრო დრო გადიოდა, უფრო და უფრო ეცემოდა ადამიანის საშუალო სიცოცხლის განხილვა. But we did not say that they also fall their that's the slide აქ here. არის We're მომენტი gonna do კიდევ that ერთი now. თვარის კალენდრი წლებს თუ მზის კალენდრი და Okay, so what happened? What is the real default of Adam and Eve? The problem with Adam and Eve's efforts to uplift humanity is that they got impatient. So ადამიანის და ევას პრობლემა ის იყო, როცა მათ შეეცადეს კაცობრიობის განვითარება, რომ მათ ძალიან იჩქარეს. Remember that the Lucifer rebellion happened 150,000 years before they showed up. იგი უნდა გავაცდება, რომ ლუციფერის აჯანყება მოხდა ადამიანის და ევამდე 150,000 წლის წინ. When this order of angel becomes incarnate on a planet, and there has not been a rebellion, then things tend to go very smoothly. So when the angel is becoming incarnate, then what? Okay, let me see. The Urantia book teaches that the universe is filled with planets similar to ours, but different. ურანტის ციგნი გვეუბნება, რომ პლანეტა სახლსია სხვადასხვა სახის მოსახლეობით, რომელიც შეიძლება ჩვენთან განსხვავდება. When the genetics of a planet evolve to where they plateau, they reach their peak, that's when the Adam and Eves go to that planet to provide additional help. და როცა ადამიანთა გენეტიკა მიაღწევს რაღაც გარკვეულ მაქსიმუმს, მაშინ იქ აღმოჩნდება სწორედ ადამიანი და ევა. So this is a general plan in the whole universe. ეს არის ზოგადი გეგმა მთელი სამყაროსთვის. Okay. And Adam and Eve had a harder time than most planets have because of the Lucifer rebellion. And that led to Eve trying out a new plan to speed things up. იგი ადამიანს და ევას უფრო მეტი პრობლემები შეექმნათ ლუციფერის გამო და ამიტომაც ევამ გადაწყვიტა ახალი პლანეტაზე გადასვლა. So did I get this correct that Eve decided to move to another planet? No. What Eve decided to do was to have a child with one of the humans. ევამ გადაწყვიტა ბავშვის გაჩენა მოგჩოლებრივ ადამიანთან. With a nodite specifically. So when Cain went to the land of Nod, this is the same thing. The So the idea is she would have one child who would then go with the Nodites and start to speed up the introduction of Adam and Eve's genetics into humanity. When Adam found out that this is what Eve did, he got very depressed because he understood that they would no longer be able to eat from the tree of life, which allowed them to be immortal.
მათ აღარ შეიძლებოდათ სიცოცხლის ხის ნაყოფის გამოყენება ან შეჭმა. So he went out the next day and mated with a Nodite woman, Leota, so that he would suffer the same fate as Eve, because he could not, it would break his heart too much to be without her. And so he wanted to become mortal too, and they would make the same mistake together. ადამიანმა გადაწყვეტა კავშირში შესულიყოს კესარიულ კავშირში მოდით-თან, but then what was the purpose of doing this? That when he made it, it's no Okay, so in other words, Adam and Eve did not have 500,000 descendants yet. They were supposed to wait to have their genetics introduced to humanity until they had 500,000 descendants. But Adam and Eve did this after just like 100 years on the planet. Now we're really going to start to understand the history of humanity. Hang on a second. This slide will help. So notice here the ancient Sumerian tablet. All right, this represents Adam and Eve. Notice they have these special hats. And there are many tablets, old Sumerian tablets, that have a male and a female deity together. These hats are doing what? They represent that they're gods. So let's ask ourselves a question that should be very obvious. Why is it that in the same part of the world where we have a history of honoring male and female, as both great, as both special, in that same part of the world, it then developed that women's rights became very repressed. And what area of the world would that be? Well, the Muslims, the veils, the picture, you see what we're saying? Mm-hmm. Okay. In Mesopotamia, they are the closest people on earth to this story. And so we see this change in how women are regarded from the ancient Sumerian tablets to modern day, and this conflict is explained in the Urantia book through the story about Adam and Eve and what the default really was. Like the knowledge of good and evil is really about having sex when you're not allowed to have sex with someone. და ეს ურანტი წიგნი სწორედ ახსნის იმას, თუ რატომ მოხდა ის, რომ დასაწყისში ქალი და კაცი უფრო თანასწორუფლებიანი იყო და მერე უფრო ნაკლებად იყო ქალი თანასწორუფლებიანი და ასევე კავშირში იმასთან, რომ როცა ადამიანებს აქვთ სექსი, მაშინ როცა არ უნდა ჰქონდეთ. Okay, because time is limited, I'm going to just summarize to say that the descendants of Adam and Eve were in Mesopotamia, and their genetics were getting closer to the human, and it gives specific dates about this process that relate to Göbekli Tepe. So the human genetics is close to Adam and Eve, and the second part was in this area. In this area of Mesopotamia. Yes. Yeah, that the history is all about this area of the world. So on this tablet, what we see
is water coming out of the male Godhead's shoulders with fishes in the water. აქ ასახულია როგორ გამოედინება წყალი მამაკაცის ესე იგი მამრობითი ღმერთიდან, მაგრამ რაღაც თევზით არის სავსე. Over here we see of the tree of life. Here we see Eve also elevated with the special hat. Okay, so we're going to skip this slide and move on. Okay, so now we're really going to start to get into Göbekli Tepe, but first I wanted to show you another Sumerian tablet because it has the sun with the planets around it. აქ არის გამოსახული მზე და მის ირგვლივ მოძრავე პლანეტები. Okay, so consider that Adam and Eve were not only teaching people about the universe, they were also teaching people about genetics and about sexual reproduction. So ადამიანი გამოდის რომ ადამიანი და ევა ასწავლიდნენ მოსახლეობას არა მარტო კოსმოლოგიას ან ასტრონომიას პლანეტებს, არამედ ასევე ადამიანთა ურთიერთობებს, სექსს და ასე შემდეგ. Okay, now consider how we make pictures of chromosomes today. The double helix. Okay. Look at these Nubian pyramids and also Punku in Bolivia, how this H shape is obviously very important to people, and how similar that H shape, that letter in English H, looks like the chromosomes, the double helix, a small piece of the chromosome. So now we go to Göbekli Tepe. These are from Göbekli Tepe, and I want you to notice this shape, an H on its side. It's also right here. You've got them over here. You've got them here. Anthropologists and archaeologists, when they find something like this, they're very inclined to say these are snakes. I'm asking you to consider that this is sperm. Notice here, let me get back. You have a single snake or sperm coming up to a bull. To a bull's head. Here we see the bull's head with the horns right above an opening. Consider the similarity between the bull with the horns and the uterus with the fallopian tubes. Here we see a single sperm traveling through a channel.
Here we see one of these right next to an H, and notice here the half round. We're going to look at that again in a moment. ეს არის ნახევარ წრე ამ H ასოსთან ერთად. Here we have the H inside two half circles. This is representing, I ask you to consider, that they understood a little bit, or were holding on to an understanding of the chromosomes inside the egg. აქ არის ეს H-ში ორი ნახევარწრისთან ნახევარწრიებთან დახლებით და მინდა რომ გაითვალისწინოთ რომ ეს it's like a chromosome, let's say. Inside the egg. ეს არის კვერცხუჯრედი იმაში, საშუალოში. არა, ქრომოსომა კვერცხუჯრედშია, გენი კვერცხუჯრედში. გენი კვერცხუჯრედში. I want to go back to this picture so that we can again look at this part of it, how here you could have a vagina, a uterus, and the fallopian tubes. Vagina, ქართულად როგორ არის? საშუალოს ნოტუ ის საშო. Vagina, sexual, and so after vagina, uterus. Uterus, where the baby grows. Uterus, sexual, and then the fallopian tubes. Fallopian tubes, Fallopian right. This picture does not give it very clearly, but here at the very bottom, there's some extra lines that could be representing the ovaries. Archaeologists and anthropologists want to talk about this as the back end of a fox with the legs and the tail. The back end of the fox with legs and a tail. Here in the second picture from the right, you see the sperm and then the H and then a spider. Where? Second picture from the right. Here. Sperm. This one? Oh, did I say from the right? I meant from the left. Sorry. Right. So you've got the sperm, the H, and then a spider. And the spider typically is associated with the mother. So you've got male and female, with the H in the middle. Okay. So that's where I'm going to stop with this overview of Göbekli Tepe. Of course, on the website you can get a lot more information. And so now this is the last slide of the presentation. I wanted to bring this back home in terms of what all of this can mean for Georgia. Could you just translate the slide? So when you say guidance, meaning that Eurasia book can give guidance. Yes. So Urantis 6 shows the Moses Gezi, the strategიული მიმართულება არქეოლოგიური ობიექტების შესწავლისას. ასევე შეიძლება მოვაწყდეს ახალი იდეები საქართველოს ისტორიის, გენეტიკის და კულტურის განვითარებასთან დაკავშირებით.
შეიძლება ასევე მოგეწოდოს ფილოსოფიური და რელიგიური თვალთახედვა. აგრეთვე შეუძლია მოგეწოდოს თვალთახედვა იესოს ცხოვრებაზე და სწავლებაზე. ესე იგი, მისდიე იესოს ნიშნავს პირადად გაიზიარე მისი რელიგიური მწამსი და შეუერთდი master ქართულად Master არის თვითონ ოსტატის სულს. თვითონ იესო. არა ეგოისტურ მსახურებაში ადამიანის მოთმისთვის და ადამიანის იგი ადამიანური ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია ვიპოვოთ ის თუ რას ვიდრისის წამდა იესოსი აღმოვაჩინოთ მისი იდეალები და ვეცადოთ მივახციოთ მის ამაღლებულ ცხოვრების მიზანს. Okay, so I want to re-emphasize here that the Urantia book has a unique quality of credibility. მინდა ხაზი გავუსვა, რომ ურანტიის წიგნს აქვს უნიკალური თვისება და დამაჯერებლობა. What I'm sharing with you today is the tip of the iceberg. რასაც მე თქვენ ახლა გიყვებით, ეს არის აისბერგის წვერი, ანუ ძალიან მცირე ნაწილი. As you noticed earlier in the presentation, there are dozens of reports, and these reports have a lot more information than what I can provide in the presentation. როგორც ნახეთ, სლაიდებში ნახსენებია, რომ გაცილებით უფრო მრავალი ინფორმაციის მოძიება შეიძლება სხვა წყაროებიდანაც. And I think this is part of the divine plan for giving us this revelation. It's obviously a lot of pages, it's a lot of information, it's totally new, and the more we verify the information in it, the more we can feel comfortable with it, and I think that's part of the plan. So I want to thank you very much for your time today. We have 15 minutes left, and I can take a few questions. Okay, what's the question, please? How would this whole thing transpire if we rule out Adam, Eve, and Rogamoritzot Adam, Eva, da Vingidev? Oh, and so if we totally exclude Adam, Eve, and religion, how would this whole universe have developed without them? And then who would be the originator of the universe? I guess this goes the very first man or Stone Age man. I'm not sure I understand the question exactly, but what I want to say is that the Urantia book describes a whole ecology of spiritual life. Just like we have the single-celled organism up to the human being on Earth on a material level, on a spiritual level we've got the human being all the way up to God. So სულიერ დონეზე ჩვენ გვაქვს ადამიანი, რომელიც ერთსულდება და მატერიალურ დონეზე we have these like chromosomes or material dонеზე Life is diverse spiritually, just like it's diverse materially. You know, it's parallel. So,
ადამიანი გარდაცვალების შემდეგ მისი სამშობლოში გარდაცვალების შემდეგ როგორ აჰა, გასაგებია. და მე რეინკარნაცია თუ არსებობს და კიდე მესამე კითხვა, რომ იესო ქრისტეს როგორც ღმერთის მოიაზრება, ან ესე არის ტრანზიტი სხვა ვარიანტებია. მაშინ ეს მოდით ჯერ სულზე ვთქვა და მე და მერე ქრისტეზე. So there were three questions I asked, so just breaking down as manageable chunks. So the first question was what happens after we die and what happens to this so-called eternal soul. So the Urantia book says that God can create life in two ways. God can create children who are perfect from the beginning. Like Jesus. If you are created perfect from the beginning, then you do not get to enjoy creating your perfection together with God. There's no growth up to perfection. And both of these are beautiful things. It's beautiful to be created perfect, and it's beautiful to be created imperfect and then in partnership with God to attain perfection. Let me hang on. So when we die, the experience of death doesn't give us spiritual growth. It only gives us the experience of being resurrected on worlds where angels live and will have an angel's type of body. Everybody needs a full opportunity to choose God or reject God, to have an eternal soul or to reject an eternal soul. And so the first thing that is done in the afterlife is to give everyone a full chance to make that choice, because on this life you could die at any age. So we have this chance to develop even after we die. Absolutely, that's the whole point. Yes. What about reincarnation and coming back to life? So the Urantia book teaches that there is no reincarnation. We go to the next life. This is everybody's first life. So as we know, there's Trinity, God, the Son, the Father, and the Holy Spirit. And in Urantia book, how is just Jesus alone? What is Jesus in the Urantia book? Just Jesus alone, not the Holy Spirit. Okay. So the Urantia book teaches that there's the eternal realm and there's the time-space realm. Eternal life and time-space.
ესე იგი დღეობას სივრცე და უდაბის სიცოცხლე, უსაზღრო სიცოცხლე. Okay, so the Father, Son, and the Spirit, the Trinity, are in paradise in eternity. And their plan for creating material worlds in the time-space existence where beings have to grow in partnership with God towards perfection involves creating an order of children like Jesus or Michael. Just about like that far. But yeah, just project. Jesus is referred to in the Urantia book as a creator son, and the creator sons are the joint creation of the Father and the Son from the Trinity. They create an order of children called creator sons to create in the material universes, and there's also what's called a creative daughter, or the mother spirit. So Jesus has a partner that is, you might say, like the complement, like the pattern we have here with male and female. Well, it was a little bit too long, so let's start with the Okay. first half. Okay, so Jesus is created by the Father and the Son. And then there is a spirit created by the Holy Spirit. And that spirit is referred to as the creative mother spirit. So the Urantia book is saying, essentially, that it's not possible for the Son of the Trinity to actually come in to the material time-space realm. But they can create orders of children that are completely perfect and divine. You don't ever have to worry about them rebelling. They are totally with God from the beginning. You know, they're perfect always. So the Urantia book is saying that theology is much more complex than what we understand from Christianity. Today, theologians will debate and publish books and be confounded by the mystery of how the eternal Son could become incarnate. Confused by how can who come to earth? How can the eternal infinite God come to earth? It's a mystery. Okay. And the Urantia book does say that Jesus coming to earth is the greatest mystery of all, but there is an intervening step that we don't know about that makes it more logical. And this is the purpose of Revelation.
არა, უბრალოდ იმისათვის პროცესს ვერ ჩვენ ვერ გარიგებთ იმ ღვთაებრივ საიდუმლოს ვერც ანგელოზები გებულობენ. ამიტომ როგორ ჩამოდის ღმერთი ხორციელად ეს მამის და ძის საიდუმლოა, მაგრამ ის შუალედური საფეხური რაც ღმერთის ასე ვთქვათ ადამიანამდე მოსვლისთვის ესე ვთქვათ საჭირო იყო იქ შეაღწერილია როგორ ხდება რომ აი მაქსიმალურად ჩვენი ენით ჩვენი გაგებისთვის იყოს მისაღებიზე არ არის გონებით გასაგებ ამიტომ ის სირთულეები რომელებიც წარმოიშვა იმისთვისაც რომ ინფორმაციის ერთიანობა არ ქონდა იყო ნაწყვეტი გამოცხადებები ზოგმა რაღაცა დავუშვათ გამოცხადებების შედეგად არის ეს წიგნი დაწერილი ეს უშუალოდ არის ნაკარნახევი წიგნი ერთ პერსონაჟი რომელიც გახდა კონტაქტორი და ყველა აი ესე იგი ავტორები არიან ყველა ის ზეციური არსებები და თან გადმოსცემენ უშუალოდ იმ ინფორმაციას რისი თვითონაც არიან დავუშვათ მართველები მათი პასუხისმგებლობის ქვეშ ყოფი საკითხის განხილვით არიან დაკავებული მხოლოდ ერთი გადმოსცეს ერთ წიგნს მეორეს მესამეს და ესე არის აკიმზული We only have 2 minutes left. Okay. It is easy to ask a wonderful question in 30 seconds. But that wonderful 30-second question takes a whole lifetime to talk about, and we just can't do it here. Your question is very good, but it takes a lifetime of reflection, and the Urantia book is here to give us new, better ideas for how to think about these things. And why would we care what the Urantia book has to say? We should care for many reasons. It's beautiful what it says, it makes a lot of sense, but also the Urantia book has a unique quality of credibility. So it's got an objectively verifiable part that helps us take an interest in it. But these theological questions, we're going to talk about at length forever. რახან მას დამაჯერებლობა გააჩნია, ანუ დაწერილი საკმაოდ საბად, ესე იგი გვაწევს ახალ თვალთახედვას და ეს და მაყურებელი ვიყოთ, რომ ეს ეგრე არსებობს. So we do have to stop now at 6 o'clock. We've got books over here in Russian and English, and you're welcome to take a book with you. Please take a book with you. For free, yes, the books are Also, Albert, maybe after this meeting, we go to your Also, let me say, from here we can go back to my hotel room and talk some more. There's plenty of room. I've got a big room in an apartment, and so we can continue the discussion, but we need to leave now. Okay, so I haven't done it in 20 years. What's your name?